Ილამ შვიდობისა საქართველო მოგესალმებით კიდევ ერთხელ დავბრუნდით დანაპირები კულტურის სიახლეებით. Ილამ შვიდობისა. Მიგელ დე უნამუნოს ნაწარმოების ბურუსის ქართული თარგმანის პრეზენტაცია გუშინ გაიმართა. მერტი ტვინიძის მიერ ნათარგმნი წიგნი გამომცემლობა სიესთან დაბეჭდა. ნაწარმოებში ავტორი ერთ მდიდარ და უზრუნველ ახალგაზრდა მამაკაცზე მოგვითხრობს, რომელიც ქალების ფსიქოლოგიის მეცნიერულად შესწავლას და მათზე ექსპერიმენტების ჩატარებას გადაწყვეტს, მაგრამ საბოლოოდ თავად ხდება ექსპერიმენტის მსხვერპლი. ბურუსის ქართული თარგმანის პრეზენტაციას ეროვნული ბიბლიოთეკის საგამოფენო დარბაზმა გუშინ უმასპინძლა. 1970 წლიდან თარგმნი უნამუნოს. ესე იგი წარმოვიდგინეთ, ახლა როგორ არის ესეები, უამრავი ესეები, აქ არის ერთი კრებული და კიდევ სხვაც არის, გარდა ამისა, ესე იგი ესეები და ხუთი რომანი. Ну, ესე იგი ეს 70 წლის მერე სულ თარგმნი ამას. ძალიან მნიშვნელოვანი ავტორია, იმდენად რამდენადაც სათავე დაუდო თანამედროვე პროზას, ექსპერიმენტულ პროზას და ვისაც აინტერესებს დღეს ყველაფერი ექსპერიმენტებზეა, ხომ? და ვისაც აინტერესებს ექსპერიმენტული პროზის თავისებურებები, საიდან იღებს სათავეს, ამას მიგელ დე უნამუნოს რომანებში წაიკითხავს.